გამარჯობა თქვენ უყურებთ პერსპექტივას. გადაცემას მე კობა ლიკლიკაძე გაუძღვები. დღეს გთავაზობთ. რა შეიძლება ისწავლოს თბილისმა ტურიზმში სხვა ქალაქების გამოცდილებიდან? ბარსელონაში ადგილობრივი მოსახლეობა პრაქტიკულად მთლიანად განიდევნა ქალაქის ცენტრიდან გარეუბნებში. ეს აუცილებლად თავიდან უნდა აიცილოთ. ვინ პირდება ტურისტებს დაუვიწყარ თავგადასავლებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში? ვიცით, რომ სამწუხაროდ ზოგიერთი ჩვენი ტურისას გვიწევს კანონის დარღვევა და ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მალე იყოს კავკასიაში მშვიდობა. რა იზიდავს საქართველოში ადამიანს, რომელმაც ჩეხეთში საქართველოს მეგობართა ასოციაცია დააარსა? ჩემთვის მთავარია ადამიანები, მათი ცხოვრება და ქართველების ხასიათი. ეს ისეთი რამაა, რომ ჩემი აზრით ყველას უნდა უყვარდეს. რასთან როდის ხატავს სამიშვილის დედა როსკილდეს საბავშვო ბაღის აღმზრდელი ნანა ყუფარაძე? წლის ბოლოს დღესასწაულების მოახლოებასთან ერთად სულ უფრო მეტი ადამიანი სტუმრობს პრაღას, რომელიც ტურისტების ნაკლებობას ისედაც არ უჩივის. 2017 წელს ჩეხეთის დედაქალაქში სარეკორდო რაოდენობის დაახლოებით 8 მილიონი ტურისტი ჩამოვიდა. მაშინ როცა წლევანდელი საბოლოო სტატისტიკა ცნობილი არ არის ევროპის სხვა ქვეყნების მსგავსად, პრაღაში ცვამენ შეკითხვას. დადებითთან ერთად რა უარყოფითი შედეგები მოაქვს ტურისტების მოზღვავებას და რა შეიძლება თბილისმა ისწავლოს პრაღის გამოცდილებიდან? Keep the city as it is. შეინარჩუნეთ ქალაქი ისეთად, როგორიც არის, პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ეს არის მთავარი. ხალხმა, ვინც ქალაქში ცხოვრობს, კომფორტულად უნდა იცხოვროს. ასე შეიძლება თავიდან აიცილო ეგრეთ წოდებულ ოვერ ტურიზმთან დაკავშირებული პრობლემები. არის რაიონები, რომლებშიც ტურისტების მოზღვავების შედეგად ბინისქირა იზრდება, ყველაფერი ძვირდება. მაგალითად, ბარსელონაში ადგილობრივი მოსახლეობა პრაქტიკულად მთლიანად განიდევნა ქალაქის ცენტრიდან გარეუბნებში. ეს აუცილებლად თავიდან უნდა აიცილოთ. ოვერ ტურიზმის, ანუ ზედმეტად ბევრ ტურისტთან დაკავშირებული პრობლემებისაგან დაცული არც პრაღა ჩანს. ყოველ შემთხვევაში პრაღის ისტორიული ცენტრი, რომელიც მთელი მსოფლიოდან იზიდავს მოგზაურებს. წინასწარი მონაცემებით 2018 წელს ქალაქში 7.5 მილიონი ტურისტი აღირიცხება. პრაღის შემთხვევაში ზღვად 10 მილიონია განსაზღვრული. საქალაქო ტურიზმი ევროპაში სულ უფრო პოპულარული ხდება. 2016 წელს მატებამ 26% შეადგინა ევროკავშირში. ტურიზმი სულ უფრო ხელმისაწვდომი ხდება. გაცილებით არის გაადვილებული ევროპის თუნდაც რომელიმე დედაქალაქში ჩასვლა პირდაპირი რეისებით. Direct flights and so on. ტურიზმის წლიდან წლამდე ზრდის გლობალური ტენდენცია საქართველოსაც აისახება. 11-ის მონაცემებით უკვე აღირიცხა საერთაშორისო მოგზაურთა მთელ წინაწელთან შედარებით დაახლოებით 200,000-ით მეტი ვიზიტი. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით გრძელდება ზრდის ტენდენცია ევროკავშირის ქვეყნებიდან. თუმცა ყველაზე მეტი მოგზაური საქართველოში მაინც 4 მოსაზღვრე ქვეყნიდან ჩადის. ლიდერობს რუსეთი. ამასობაში იზრდება ტურიზმის როგორც ეკონომიკის სექტორის მნიშვნელობა. წინასწარი მონაცემებით 2018 წლის იანვრიდან ოქტომბრამდე უცხოური ტურიზმიდან შემოსავალმა საქართველოში 2,817,000,000 დოლარს მიაღწია, რაც 468,000,000 დოლარით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. პრაღის კარლის ხიდი მე-15 საუკუნიდან აკავშირებს ერთმანეთს მდინარე ტავის ორ ნაპირს. 4 საუკუნის განმავლობაში ის ერთადერთი მყარი კონსტრუქცია იყო ტავაზე. დღეს კი კარლის ხიდი პრაღის ნამდვილი ტურისტული ეპიცენტრია. უცხო სტუმრებს შორის ჩეხეთის დედაქალაქში მრავლად ნახავთ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმების შემდეგ უიზოდ მოგზაურობენ ევროპის 30 ქვეყანაში. ყველაზე მეტი დასაფასებელი და მოფერებული არის ჩემ თვალსაზრისით ის სიძველე შენახული ისე როგორც იყო და იმ სიძველესთან ერთად არის სიახლეც ერთად. გელა ფათალიშვილისათვის ტურიზმი ჰობიცა და ბიზნესის ნაწილიც. საკუთარ მეურნეობაში გელა ხშირად მასპინძლობს ტრადიციული მეღვინეობით დაინტერესებულ უცხოელებს. ღვინის ტურისტთან დაკავშირებით, ღვინის ტურისტები ჩვენთანაც მოდიან, ხშირი რაოდენობით ჩეხებიც. და ამ მეგობრება და ამ ურთიერთობების შეხედვა და გამოცდილება, ერთმანეთთან გაზიარება უფრო წინ წაიყვანს ორივე ქვეყანას. ინტერნეტში არაერთი ტურისტული კომპანია იძებნება, რომელიც თავის მომხმარებლებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, მოგზაურობას და დაუვიწყარ თავგადასავლებს პირდება. ნასტასია არაბული იკვლევდა ტურისტული ბიზნესის თავისებურებებს ოკუპირებულ რეგიონებში.
გაიცანით აფხაზეთის დამოუკიდებელი სახელმწიფო. გვთავაზობს ერთ-ერთი ბრიტანული კომპანია, Regent Holiday, რომელიც უკვე წლებია ტურებს აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ახორციელებს. Regent Holiday ერთადერთი არ არის, რომელიც თავის მომხმარებელს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე სთავაზობს დაუვიწყარ თავგადასავალს. მათი ნაწილი საქმიანობისთვის ლეგალურ გზას ირჩევს, ნაწილი კი კანონს არღვევს და სოჭიდან, ან როკის გვირაბიდან ხვდება აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. Признаем, что, к сожалению, нам в некоторых наших тур приходит. Вицит, რომ სამწუხაროდ ზოგიერთი ჩვენი ტურისას გვიწევს კანონის დარღვევა და ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მალე იყოს კავკასიაში მშვიდობა. ჩვენ თავისუფლებას ვუჭერთ მხარს, ევროპულ ღირებულებებს. წინააღმდეგი ვართ ყველანაირი დისკრიმინაციის ეთნიკური ნიშნით, სადაც არ უნდა ხდებოდეს ეს. ასეთია ჩვენი პოზიცია და გარკვეულწილად ამ პოზიციის გამო დავიწყეთ ამ ტურების გაკეთება იქ, რასაც საქართველო თვლის ოკუპირებულად. ჩვენ ტურებში ძალიან იშვიათად, თითქმის არ ვსაუბრობთ პოლიტიკურ საკითხებზე. დმიტრი ლემენშევს 2006 წლიდან დაჰყავს ტურისტები საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში. ახლა ცდილობს, რომ უკანონო გზა კანონიერით ჩაანაცვლოს და 2019 წელს აფხაზეთში ტურისტებს მოგზაურობას ზუგდიდიდან სთავაზობს. დამოუკიდებელი გიდი, ნუცაც ქიმანაური, ამბობს, რომ ასეთი კომპანიების საქმიანობა უკანონოსთან ერთად არაეთიკურიცაა. ყველაზე მინიმუმ ორი პუნქტის უხეში დარღვევა. ერთი არის ყველაზე მთავარი ის, რომ ეს კომპანია არ აღიარებს და არღვევს საქართველოს სახელმწიფო სუვერენიტეტს და მეორე ეს არის მსოფლიო ტურიზმის ასოციაციის ეთიკის კოდექსი, რომელიც პირდაპირ რეკომენდაციას აძლევს და აკრძალავს, რომ არ იმოგზაურონ და არ წაიყვანონ ტურისტები იმ ადგილებში, რომლებიც არის საეჭვო და არის ოკუპირებული. Facebook-ზე არის ესეთი ჯგუფი, სადაც ხდება მსგავსი ტურების ორგანიზება, ჯგუფის წევრები გასცემენ რეკომენდაციებს და როდესაც ქართველები აპროტესტებენ, უბნებიან, რომ თქვენ ვინ გეკითხებათ, სახელმწიფო ჩვენ არ გვიკრძალავს და ნუ ერევით თქვენ ამ ამბებში. ჩვენ დავკავშირდით სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს. გვაინტერესებდა, რამდენად იცნობენ სახელმწიფო უწყებები ოკუპირებულ ტერიტორიაზე მომუშავე ტურისტულ კომპანიებს. ხედავენ თუ არა საფრთხეს მათ საქმიანობაში და როგორ მოქმედებენ მაშინ, როცა მაგალითად ირღვევა კანონი ოკუპაციის შესახებ. ოფიციალურ სტრუქტურებში ამბობენ, რომ საქართველოში ოკუპირებული ტერიტორიების ჩათვლით გადაადგილება საქართველოს მოქალაქეებს და ტურისტებს არ ესხუტებათ, თავისუფალი გადაადგილების პრინციპებიდან გამომდინარე. თუმცა, ტურისტული საქმიანობა ოკუპირებულ რეგიონებში შესაძლოა აღიარების პოლიტიკის ნაწილს წარმოადგენდეს. რაღაც საერთაშორისო ფორუმებზე ან კულტურულ ღონისძიებებზე ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, ეს საოკუპაციო რეჟიმები რაღაცა ფორმით ჩართონ და ამითი თითქოს რაღაცა ლეგიტიმაციის ეგრეთ წოდებული ფონი შეუქმნან. ესეც ერთ-ერთი საშუალება შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში რუსულის მხარის მხრიდან, რომ უშოთ იქ ასე გააქტიურებული გადაადგილება და წარმოაჩინონ ისე, როგორც დამოუკიდებელი ქვეყნები, რაც ასაკვირველია ზოგადად პროცესს, რომელშიც ჩვენ ჩართულები ვართ, დეოკუპაციის პროცესს გარკვეულ საფრთხეებს უქმნის. საგარეო საქმეთა სამინისტროში გვითხრეს ისიც, რომ ასეთი კომპანიების პოვნის შემთხვევაში სათანადო რეაგირების მიზნით დაუყოვნებლივ ეცნობებათ ხოლმე შესაბამისი ქვეყნის საგარეო უწყებას და ბიზნეს ორგანიზაციებს. თუმცა, განვითარებულ ქვეყნებში ბიზნესის თავისუფლებიდან გამომდინარე კონკრეტული ტურისტული კომპანიების საქმიანობაში ჩარევის შანსი მცირეა. რუსეთთან ამაზე საუბარს კი აზრი არ აქვს. მისთვის აფხაზეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებელი ქვეყნებია. 2018 წლის 11 თვის მონაცემებით 44% თიმატა ამშვენიერი ქვეყნიდან, ჩეხეთიდან საერთაშორისო ვიზიტების რიცხვმა საქართველოში. მთელი მატება ალბათ ვერა, მაგრამ მისი ნაწილი მაინც იქნება საქართველოს მეგობართა ასოციაციის მუშაობის შედეგი. ჩვენ ვესაუბრეთ პრაღაში ამ 2015 წლიდან მოქმედი ორგანიზაციის თანადამფუძნებელს, ივანა ბურსიკოვას. I've been working for 10 years in Georgia. 10 წელია ვმუშაობ საქართველოში. ჩემმა მომცრო არასამთავრობო ორგანიზაციამ 2008 წელს ოსეთში ომის შემდეგ დაიწყო იქ მუშაობა. ჩეხეთიდან იგზავნებოდა დახმარება, განვითარების დახმარება და რაც უფრო ხშირად ჩავდიოდი საქართველოში, მით უფრო მიყვარდებოდა ეს ქვეყანა. დღემდე მახსოვს თბილისში პირველად რომ ჩავედი. ცოტა მეშინოდა, რა მომელოდა არ ვიცოდი. მაშინ 10 წლის წინ ეს სხვა ქვეყანა იყო. მას შემდეგ ძალიან შეიცვალა. ამ 3 წლის წინ შექმნით საქართველოს მეგობართა კლუბი და ჩემ
მეგობრებთან ერთად ვცდილობ ჩეხებსა და სხვებსაც ვაჩვენო საქართველო. ნამდვილი საქართველო. არაფრის შელამაზება არ მინდა, მაგრამ მინდა ჩეხებმა დაინახონ, როგორ ცხოვრობენ ქართველები. რა ძნელია მათთვის ზოგჯერ ცხოვრება და მაინც რამდენად მომხიბვლელი და ფანტასტიკურია მათი ცხოვრება. ჩეხებს ვაჩვენებ რასაკვირველია მთას, ვაჩვენებ ბარს, თუ ვინმე ზღვის სანაპიროს ნახვა უნდა კი ბატონო, რატომაც არა. მაგრამ ჩემთვის მთავარია ადამიანები, მათი ცხოვრება და ქართველების ხასიათი. ეს ისეთი რამაა, რომ ჩემი აზრით ყველას უნდა უყვარდეს. Which I think everybody must love. Before we will discuss about other colors also. სანამ სხვა ასპექტებზე გადავიდოდეთ, შეგიძლიათ გითხრათ საქართველოში ყველაზე მეტად რა მოსწონთ ჩეხებს? საქართველოს მეგობრებს, მთები, კულტურული მემკვიდრეობა, მუზეუმები თუ რა? Cultural heritage, museums or what? So, I am trying to come with small groups of people. ცდილობ პატარა ჯგუფები ჩავიყვანო ხოლმე. 5-6 კაცი ჩვეულებრივ ერთ მანქანაში ვეტევით, ზოგჯერ ორი მანქანა გვჭირდება. ცდილობ ამ ხალხს ზოგადი წარმოდგენა შეექმნას. ნახოს მთებიც, დაბლობიც, ისტორიული ძეგლებიც. ხალხი ხომ სხვადასხვანაირია. მაგალითად, ზოგს არ მოსწონს ეკლესიები. მესამე ეკლესიის ნახვის მერე მეუბნება, გეხვეწები საკმარისია, მეტი არ გვინდაო. მაგრამ მარტო კავკასიონი რომ ავიღოთ, ყველა ხეობა განსხვავებულია. ხევსურეთში წახვალ როშკაში, იქ განიერი ხეობაა, ფანტასტიკური. სტიკური უამრავი ყვავილით. სხვაგან ისეთ ვიწრო ღრმა ხეობაში აღმოჩნდები, რომ შეგეშინდება. მოკლედ, იმდენი რამია სანახავი. მართალია, მთები ჩვენთვის ალბათ მართლაც ყველაზე საინტერესოა, მაგრამ ყოველთვის გული მწყდება, რომ ხალხს მეტი დრო არ აქვს. ყველა, რასაც ნახულობს, არის თბილისი, დავითგარეჯი, მცხეთა, ზოგჯერ გორი, წყაზბეგი ან რომელიმე სხვა მთიანი რეგიონი. არა და საქართველოში არის მიმალული ადგილები, რომლებიც დაუჯერებლად ლამაზია. And of unbelievable beauty in Georgia. Are among you also some თუ არის თქვენ შორის ასე ვთქვათ გავლენიანი ხალხის დაუშვათ ჟურნალისტები ვინც საქართველოში მოგზაურობს ხოლმე traveling to Georgia sometimes of course ზოგჯერ კი რასაკვირველია არიან ხოლმე ბიზნესმენები ჟურნალისტები ჟურნალისტი ტომაშ კუჩერა ძალიან დაინტერესებულია საქართველოთი კარგად არის ხოლმე ინფორმირებული როცა წერს სტატიებს საქართველოში ვითარების შესახებ and you mentioned already mentioned some other colors თქვენ ახსენეთ სხვა მხარეები სხვა ფერებით და მგონი ხვდები რას გულისხმობთ არსებობს საფრთხეები რომლებიც ტურისტების სიჭარბეს მოაქვს საქართველოში კი უკვე წლებია იზრდება და იზრდება ტურისტების რიცხვი ყველაზე მეტად რა არ მოგწონთ როცა საქართველოში მოგზაურობთ თქვენს კოლეგებთან და მეგობრებთან ერთად what are you concerned for of course we all are afraid that the რასაკვირველია ყველა ვშიშობთ რომ საქართველოს სილამაზე გაქრება ფულის ზეწოლით ეს სხვა ქვეყანაში მინახავს და შესაძლოა გარდაუვალი იყოს ამჟამად ჩემი აზრით მთავარი პრობლემები რომელთაც საქართველოში მოგზაურობისას ვხედავთ არის ნარჩენების გატანა გადაყრა და წყლის დაბინძურება ეს დიდ პრობლემად რჩება საქართველო დიდ ნაბიჯებს გამს მდგომარეობის გამოსასწორებლად მაგრამ რასაკვირველია ის ევროკავშირის წევრი არ არის ჩვენს ქვეყანას კი ძალიან დაეხმარა ევროკავშირი დღეს ჩეხეთში თითქმის ყველა სოფელს აქვს წყლის გამ წმენდი სისტემა დაბინძურებული წყლის გასაწმენდად. როცა საქართველოში ვლაპარაკობ ხოლმე ასეთ სისტემაზე, ყველას გონია, რომ სასმელი წყლის გაწმენდას გულისხმობ, მაგრამ არა, საქმე ეხება დაბინძურებულ წყალს, კანალიზაციას. ევროპაში პრაქტიკულად გადავჭერით ნარჩენების სეპარაციისა და გატანა გადაყრის პრობლემა. და როცა საქართველოში ტურისტად ჩადიხარ, დიდ პრობლემა დაგიქვამ, როცა მაგალითად ხედავ, რომ ნაგავი ყრია ყველგან, რომ ადამიანებს ეს დიდად არადარდებს. და მესამე რასაც ვახსენებდი არის დამოკიდებულება პროფილაქტიკურ სამუშაოების მიმართ. დგას შენობა, მაგრამ მას არავინ არემონტებს. მიყვარს სახლები თბილისში, ხის სახლები, მაგრამ მათ არ ღებავენ და ამიტომ ხე ფუჭდება. პატარა პროფილაქტიკური სამუშაოებითაც კი ბევრ შეიძლება მიაღწიო, მაგრამ ქართველებს ეს სისხლში არა აქვთ. მათ ბევრი კარგი თვისება აქვთ, მაგრამ ეს არა. They have many advantages, but not this one. But we are speaking now about Georgia and it is მაგრამ საქართველოზე როცა ვლაპარაკობთ, ეს მართლაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. სავსებით გეთანხმებით. და მოდით საუბარი დავამთავროთ იმ თემით, რომ საქართველოს მიმართ თქვენმა განსაკუთრებულმა დამოკიდებულებამ, ასე ვთქვათ, გაიძულათ ქართული სწავლა. Can you say something in Georgia? შეგიძლიათ რაიმე გითხრათ ქართულად? გილოცავშობას ახალწელს. საკმარისია. საკმარისია და მაშინ მეც გეტყვით ჩეხურად ვესელე ვანოცე. Аш тестни нови рок. ძალიან კარგად, მადლობა. ივანა ბურსიკოვა, საქართველოს მეგობართა ასოციაციის თანადამფუძნებელი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. გაცემაში ახლა თავისუფლების კითხვის დროა, სიტყვას გადავცემ სოფოდათიშვილს. რამდენს ხარჯავენ ტურისტები საქართველოში? დღევანდელი თავისუფლების კითხვები რიცხვებსა და პროცენტებში დაითვლის საქართველოში მოგზაურობას.
სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ტურისტები საქართველოში ვიზიტისას საშუალოდ 2000 ლარიდან 4300 ლარამდე ხარჯავენ. ჩვენ ინსტაგრამერებს ვკითხეთ აზრი, რომელი ქვეყნის მოქალაქეები დახარჯავდნენ ყველაზე მეტ წლის განმავლობაში. მათი ვერსიების ჩამონათვალში მოხდა სომხეთი, რუსეთი, გერმანია, თუმცა საქსტატის გამოთვლით 2018 წელს საქართველოში ყველაზე მეტი ესპანეთის გაერთიანებული სამეფოსა და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებმა დახარჯეს. უცხოელი ვიზიტორები ყველაზე ხშირად თბილისს სტუმრობენ. ეს მარტივი შესამჩნევია, თუმცა ბევრი საქართველოს რეგიონებშიც მოგზაურობს. ინსტაგრამერების უმრავლესობა სწორედ მიხვდა, რომ საქართველოში ჩამოსულ ტურისტებს ზღვისპირეთის თბილისი არანაკლებ აინტერესებთ. მეორე ადგილზე კი მცხეთა მთიანეთია. გიფიქრიათ, რით ერთობიან საქართველოში ჩამოსული ტურისტები ყველაზე ხშირად? სწორედ ეს შეკითხვა დავშვით ინსტაგრამზე. უმრავლესობამ გვიპასუხა, რომ ალბათ ქართული სამზარეულოს დაგემოვნებით. გემრიელი ჭამა მართლაც ბევრს მოეწონა, თუმცა საქსტატის ინფორმაციით ლიდერობს შოპინგი. ამის მერე მოდის ქართული სამზარეულოს დაგემოვნება, ღვინის დეგუსტაცია, ისტორიული ძეგლების დათვალიერება და ველურ ბუნებაში სეირნობა. და ბოლოს, საქართველოში ვიზიტორები ყველაზე ნაკლებად ზღვით შემოდიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ცნობით, საქართველოში 2018 წელს შემოსული სტუმრების 73%-მა საზღვარი ხმელეთით გადმოკვეთა, 25%-მა კი ჰაერით. აი ეს იყო ამ კვირის თავისუფლების კითხვები. ჩვენს გაცემა პერსპექტივას ახლა განაგზობს რუბრიკა შინ უცხოეთში. ოქრო პირუხაძე გვიამბობს ადამიანებზე, რომლებიც ამა თუ იმ მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე არ ან ვერ ცხოვრობენ. ოქროპი, მე ტელემაყურებლებს უნდა უთხარ, რომ შენ აი ამ დღევანდელი რუბრიკით დაასრულებ ციკლს გაცემებისა, რომელიც დანიაში მოამზადე, იქ ცხოვრობ ქართველებზე, იყო წამლების გამომგონებელი, იყო ასე ვთქვათ მაღაზიის მეპატრონე ქალი და ახლა შენ თვითონ გვითხარი, ვის წარმოგვიდგენ, ვინ არის დღევანდელი რუბრიკის გმირი. ხო, საინტერესო ის არის, რომ საბავშვო ბაღში მივაკითხეთ, სადაც აღმზრდელია და იქვე წარმოგვიდგინა თავისი, ასე ვთქვათ, ნამდვილი პროფესიის ნიმუშები. საბავშვო ბაღში მოხატული აქვს კედლები, მხატვარია და საბავშვო ბაღის აღმზრდელი ნანა ყუფარაძე, რომელიც დანიაში როსკილდეში ცხოვრობს. მასზე სიუჟეტს გიჩვენებთ და შემდეგ ერთი ორ საინტერესო ამბავს გიამბობთ. როსკილდეში, დანიის ძველ დედაქალაქში, მეფეთა განსასვენებელში, ვიკინგების დროინდელ ქალაქში ერთი საბავშვო ბაღი მოქმედებს. აქ აღმზრდელად მუშაობს ქართველი მხატვარი. ყორნის სახელს ატარებს საბავშვო ბაღი, სადაც ჩვენი გადაცემის გმირი ნანა ყუფარაძე, მხატვარი ნანა ყუფარაძე მუშაობს. გამარჯობა თქვენ. ნანა ყუფარაძე აღმზრდელი, ნანა ყუფარაძე მხატვარი. ეს ოთახი გავაკეთეთ, იმიტომ რომ ყავს ბიჭები იმდენი, რომელსაც მანქანებით თამაში უყვართ და ადგილი იქ არ ყოფინდათ და ცალკე ოთახი გავაკეთეთ, სადაც იქნება მარტო მანქანების სამყარო და მაგრამ მე გოგოერებიც ყველანი მოდიან და იმათ ვიყვები, იმათ რაც უნდათ ბავშვებს, იმას ვხატავ, ხო? კაცო ოთახში ვეტყვი ბავშვებს, რომ მივდივარ და რა იყო ის, რამაც ასე მიგიზიდათ და რა იყო რაც გაშინებდათ, როცა ამას იწყებდით? დანიაში ვიყავი ახალი ჩამოსული, მე და ჩემი მეუღლე, ეს ფიზიკოსია და მუშაობდა კვლევით ცენტრში და მე სწავლობდი ენას, დავიწყე დანიურის კურსებზე სიარული, რაღაც ციტრო დავკავებულიყავი, ერთი წელი დაახლოებით დავდიოდი ამ კურსებზე და ენა ვისწავლე რაღაც დონეზე, მაგრამ ყველა მეუბნებოდა, რომ აი ყველაზე კარგია, რომ ურთიერთობა, საუბარი და ბავშვებთან ყველაზე ეს არის კარგი და ბავშვებთან ძალიან მიყვარს. მაშინ ჩვენ შვილები არ ყავდა ჯერ. დავიწყე ზებრა საბავშვო ბაღში, მე მგონი მოსინჯავ ესე ვიფიქრე. ჯერ ასე ვიყავი დროებით და მე აქ გამოჩნდა მუდმივი პოზიცია, ეს კვირ წლების მერე. და როგორც კი შემომთავაზეს, მაშინვე დავთანხმდი, არც კი დავფიქრებობა, რომ ეძღა. რამდენი წლის მერე? მათი 5 წლის მერე, მე შვილები მეყოლა, მე დეკრეტში ვიყავი, რაღაც პერიოდში მოვიდოდი, ხატავდი ჩემი ბავშვებით, ან მუცლით ხან, ესე დახოხავდა ნიკო, ელენე, ესე ნემაკ დამყავდა ხოლმე და ხატავდი და აი აქ რო ვადარებ ხო, ახლა აქ ბავშვს თვიან პიროვნებად და რაღაცნაირად ბავშვის აზრს ითვალისწინებენ. ბავშვს არ ელაპარაკებიან ესე ზემოდან. აი რაღაც პატივისცემა არის ბავშვის მიმართ. საქართველოში ბავშვი რაღაც პატარა და თითქოს უფროსი წყვეტს მასზე ყველაფერს. კი, რა თქმა უნდა, უფროსი უფრო მეტს წყვეტს, მაგრამ ბავშვები არიან პიროვნებები. ბავშვებს და საბავშვო ბაღს დაუმშვიდობთ როსკილდეში და მცირე გასეირნების შემდეგ კოპენჰაგენისკენ გავსიეთ. ჩვენი მასპინძლის სამი შვილის დედის, ნანა უფარაძის ხელოვნების სანახავად.
Europis ჩრდილოეთში ვარ დეკემბერში და ჩამოგვიბნელდა. აქაურობა სხვანაირი გახდა. ჯერ ეკლესიას ვეწვევით, ნანა ყუფარაძის შექმნილ ხატებს ვნახავთ. თქვენი წმინდანებიც, ვთქვათ, ქართული იერსახის არიან. კი, ეს კი. დანიელები არ გეუბნებიან, რომ ეს ქართული ეს არის. ხო, სხვასახეებიაო. არა, ასე ქართულია და განსხვავებულია ქართული ხაწერა. კი, მაგას მეუნებიან. მე ხა რომ ვთქვი დანიელებს, ჩვენ ვიყოფებით მართლმადიდებელ ეკლესიაში, მაგრამ ეს არის დანიური სამრელო. ქვია ასე ფაქტიურად, რომ მართლმადიდებელი ეკლესია დანიაში და ჩვენ მღვდელი არის დანიელი, ორი მღვდელი ყოს უკვე. ორი არის დანიელი, ჩემი მეუღლე დიაკვნად მსახურობს ქართველი. და მსახურება დანიურად ტარდება. ეს мама უჩვენო სხვადასხვა ენებზე ითქმება. ქართულად კორექსია აუცილებლად აღევლინება და სახარება ქართულად იკითხება. ეკლესიიდან გავეშურეთ საქართველოს საელჩოსკენ, სადაც ნანა ყუფარაძემ თავისი ნამუშევრები გამოფინა. ნანა ყუფარაძეს არაერთი გამოფენა ჰქონია. არა მარტო კოპენჰაგენში, არამედ როსკილდეში. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ, რომ ხელოვანი უნდა შეეცადოს, რომ ადამიანებს აჩვენოს თავისი ნამუშევარი. ეს ელჩისის იყო ინიციატივა ასე რომ გაგვეკეთებინა, მაგრამ იმიტომ რომ ქართულის გამოფენა რო იქნება, ქართულები მოვლენ აქ რაღაც ადგილია, სადაც როგორც ცენტრი რო იყოს საელჩო, სადაც შეხვდებიან ერთმანეთს ქართველები. როდესაც ხატავ, კონკრეტულად იმ პიროვნებაზე ფიქრობ, ვისაც ხატავ. შეიძლება ეს იყოს არარეალური ჩემი ფანტაზიის ნაყოფი, ხშირად არის წიგნის გმირები, იმიტომ ძალიან რა ვიცი, მიყვარს ხოლმე წიგნები, ძალიან ესეთ შთაბეჭდილებას ახდენს ჩემს, რომ მინდა რომ დავხატო ხოლმე ეს პერსონაჟები და იმ ადამიანებზე ვფიქრობ და იმას ვხატავ და ხა არა მაქვს ჩაფიქრებული, რომ ეს მაინდამაინც ქართული სახე უნდა იყოს, ან ვიღაცას მაგონებდეს, ან კონკრეტულ პიროვნებას ვინმეს. აი ეს ნახატი მაგალითად, ეს არის ფარველი ანგელოზი ხო, რომელიც რაღაც ანგელოზი არის, რა სული არის ხო, პრინციპში როგორ გამოიყურება, არავინ არ იცის, იმიტომ რომ რეალურად სხეული არ აქვს ანგელოზს ხო, მაგრამ რაღაც არის ტრადიცია, რომ ფრთები აქვს და რაღაც ხო, მაგრამ ჩემთვის ეს არის რაღაც აი ნათელი, რაღაც სითბო, რომელიც ბავშვს ამ შემთხვევაში ფარველობს და იცავს ღამე და რაღაც ასეთი. მინდოდა რაღაც საერთ მარტო პორტრეტი კი არ ყოფილიყო, არამედ აი ეს რაც ქონდა ჩვენ სიახლოვე, ხა პირველი შვილიშვილი ვიყავი, აჩიკო ბაბუსი და რაღაცაან ახლოს ვიყავით ბევრ რაღაცე, ისეთი რაღაცეებიც რაც მარტო მისი ცხოვრებიდან კი არა, არამედ მაგალითად ნაყინი მაქვს, ხოთ ლიტო ნაყინს ერთად ვჭამდით ხოლმე, ხშირად ძალიან უყვარდა ნაყინი თვითონაც და მეც და ესეთი რაღაცეები მინდოდა ეს ყველაფერი ერთ ნამუშევარში მომეთავსებინა. ასეთია ხატვარი, ხატმწერი და აღმზრდელი ნანა ყუფარაძე, რომელთანაც გობა საინტერესო მომენტი შეგვემთხვა. საბავშვო ბაღში გამოდიოდით უკვე ბაღიდან და პატარა ბიჭუნა იდგა შეწუხებული და მე მაშინ მივხვდი, რომ რაღაცა მარცხი მოუვიდა და წირდებოდა ვინმე, ვინც დაეხმარებოდა, ასეთი კომბინიზონი ეცვა. დანარჩენი ბავშვები გარეთ თამაშობდნენ და ნანა დაუძახა და მივიდა და მეთქვა, ჩაიფსამეთქი და ხო და რაღაცნაირად დაეხმარა. ნანა უკვე აღარ იყო სამსახურში და ეს ბიჭი იქ იდგა და ამაში ძალიან გვანან, ესე იგი ქართველი და დანიელი ბავშვები, რომ ესეთ შემთხვევაში სირცხვილის გრძნობა აქვთ, რომ ეს რა მომივიდა. ნანას ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ ბავშვების აღმზრდელია, ხატებს ხატავს თუ წერს, ალბათ უფრო სწორია წერს. მოკლედ თქვა სულიერი სიმშვიდის ნავსაყუდელი აქ რა, ასეა ნამდვილად. მე მგონი რომ ასეა, გობა და თან ამ ყველაფერს დაერთვის სად არის ეს ყველაფერი? ხდება როსკილდეში, ეს არის რაღაცა მართლაცი სიმშვიდის ქალაქი, რომელიც გიგნე ზღვისპირა ქალაქი, რომელიც სახელგანთქმულია იმით, რომ იქ მეფეებს კრძალავდნენ. დანიის ყველა მეფე იქ არის დაკრძალული და ვიკინგების ხომალდების მუზეუმია, პლუს
ხაცისტე არის იმ ქალაქში, აი ის რაც შემთხვევით არ არის, მე ვფიქრობ ნანა რომ იქ ჩასახლდა, რაღაცნაირად სადაც მოძებნა ასეთი ადგილი. ქუჩაში აი ვთქვათ რომ დადიხარ, იცნობენ, ხტებიან ახლა, ნუ ბუნებრივია იმის გამო რომ საბავშვო ბაღის აღზრდელების მშობლები და ასე შემდეგ. დაწმებულო ბევრი ტელემაყურებელი მოისურვებს რომ ჩავიდეს ამ ქალაქში და საერთოდ დანიაში. ეს არის ქვეყანა რომელიც არ ნახვა არ შეიძლება. როსკილდეს და კოპენჰაგენის და კიდე ბევრი სხვა პატარა კუთხე და კუნჭულის ასე ვთქვათ სახით. ამასობაში დადგა დრო დაგემშვიდობოთ. გადაცემას მე კობალი კლიკაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე.